17 ივლისს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში საქართველოს ეუთოს ახალგაზრდული ქსელის მშენებლობის პროექტის ფარგლებში რიგით მეორე სამუშაო შეხვედრა გაიმართა. Studentებს სამხრეთ კავკასიაში ეუთოს სპეციალური წარმომადგენელი ანჯელო გნედინგერი შეხვდა. I'm very pleased to be here. And I think to introduce the work of the OSCE to young students who show interest in their not only their country but also their region I think is exactly it's the good mix you know it's where we need to meet so I'm very much looking forward to the discussion here and I'm sure that it will be of a great plus both for the OSCE and hopefully also for the participants. შეხვედრამ ჩაიარა ძალიან საინტერესო ფორმატში, კითხვა რეჟიმის ფორმატში და სტუდენტებმა დაუსვით კითხვები მათ სამუშაოზე სამხრეთ კავკასიის რეგიონში და მან კიდე გვიამბო ანუ ყველა ის პროგრამა და ყველა ის ღონისძიება რაც მათ განახორციელეს და აპირებენ რომ განახორციელონ ჩვენს რეგიონში.